გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. გალაქტიონ ხონელიძე აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. ყველას პრივეტი. გამარჯობა. ბატონ გალაქტიონი. როგორ ხარ გალონ? შევამო. ძალიან საინტერესო ანკეტა გაქვთ, მინდა გითხრა. შევსება. ასაკი 45-46 სასწავლო წელი ალბათ. თიახ. საცხოვრებელი ადგილი თბილისი, ქუთაისი, წყალტუბო. ეს მატარებელი დადის კიდე. ტრანსფორმერის კიდე ამიდაო? კი, კი, საოჯახო ტრანსფორმერის. როგორია ეს? საოჯახო ტრანსფორმერია მშობლებსაც რო გამოადგება და ბავშვებსაც. ასეთი არის მაგალითად ჩემო მეუღლემ და მე ვიბჯელეთ და ის არის. ფარში მოგი, მაგრამ მაგის ხორცი არ იჭმება. და ეს ინდაური. ეს წყნარი ინდაური ტრანსფორმერია. ტრანსფორმერია. ტრანსფორმირებული ინდაური არის ფარშევანი. ხოშულის ეს. ო, იჩაკ. რა ვიცი, მე ბატონ გალაქტიონს მინდა უსულო წარმატება, შეგვიძლია დავიწყოთ. კაი, გაფხორილი ტრანსფორმერი გეყიდოთ რა. დავიწყოთ. დავიწყოთ. ბატონ გალაქტიონს წესები. უი, მე წესები კიდე ერთ ბოდიში სულ დაძაბულობისა. ყველას მინდა მოკითხვა შეუთვალო, შეიძლება ჩავფლავდება ყველას. ვისაც უყვარვარ, ვინც მე მიყვარს, ვისაც არ უყვარვარ, ვისაც ცუდად მოგცევი ვარ, ყველას უთვლი. ეს ამას იგი შეგიყვარებ. ხო, ყველას ყველას მოკითხავ. კი, ყველას ადამიანს. და დიდი მადლობა თქვენ რომ ამის საშუალება მომეცით. გაიხარეთ, დიდი მადლობა. ბატონო გალაქტიონ, წესები ხო არ აგესნა თუ ვიცით? არ არის საჭირო. არ არის საჭირო? არა. მაშინ ბატონო გალაქტიონ, წარმატებებს გისურვებთ, მოემზადოთ. 3 2 და 1 არ მაგ ხელფასი, არც მე რგო გრანდი ვარ, ქუთათური მე ემიგრანტი. ყოველთვის ბოლოში ვიყავი მესის, მომისწრებს ნეტავი, ასაკი პენსიის, ისე 46-55 წლისა ვარ. გადამეწურა ფულის შოვის ყველა იმედი, ამიტომაც თქვენთან მოვედი. ხო და წელებზეო ფეხი უნდა დაიდგაო, წელებზე ფეხი უნდა დაიდგაო და ჩემი მეზობელი იოგაში შევიდა, ფული რო იშოვო. ხო ახლა თხოვეს რომ ლექსი მოყვებიო, ავიტან ზუყნას, ავიტან ტალას, არ შევჭამ, საჭმელს მივირთმევ, ბალახს ზაფხულში, ნეზს და ზამთარში გამხმარს. ოღონ მივიღო იმუნიტეტი, პარლამენტარის ლექსი, ეგი, პარლამენტარის. ხო, ის ფეხბურთის გუნდზე გამახსენდა. ისო, აგიო, არიყო, თამაშიო. ეს იყო ბუნდურიო. მარაო იყო გუნდურიო, ამას ვერ წაგართმევთო. ხო და ის სიმღერა მომენატრაო, ის სიმღერაო კაცი რა? გაფუკუნდა ჩემი მიტოლოგი, გაფუკუნდა. რაღაცები ვერ გავა. მე ვეწეოდი. ვეწეოდი და ბანკროს გაგეცინა. რომ ვერ გაიგე, მაშინ გაგეცინა. ო, ხო. ნუ ფაქტი ერთია, 50 ლარი თქვენია ბატონო გალაქტიონ, აპლოდისმენტები. ხო, კაი. შეკითხვა. ვაგზელებთ? გავაგზელოთ, გავაგზელოთ. გავაგზელოთ. რაც უფრო კარგი იქნება. მოსაწორი უნდა ვაგეთოთ, ორი. სამი. სამი. იმილი, მოვიშოროთ სახიდან. 2 1. ახლა ეს ფურზე ლიბიდომებიდან რომ ზედმეს ვლაპარაკობდა, მეც ჩავხედავ თქვა და ჩემი მონათხრობი ეყრდნობა მამაჩემის ნაწარს თუ ნამსაც, იგივე სახელწოდებით ხოლედზე გალაქტიონი. ცხოვრება და მოღვაწეობა უნდა და დარქმეო და ამ ჩემმაც, მაგრამ მოღვაწეობა ჯერ არ გამოდის. ხო და ახლა პატარა ლექსს წავიკითხავ, მე არასოდეს ყოფილვარ ლომი. ეს ყველამ იცის, ვინც იცნობს ლომებს. მე არასოდეს ყოფილვარ სპილო, მაგრამ ეს სიტყვაზე უნდა მენდოს ახლა. პანტერა ხარი, ავაზა, ნაზი და ჩემი ბრაზი მათ ბრას არაგავს. მაგრამ ის მაინც არის მურტალი. ეს ოჯახურ ძალადობას ალბათ ეხლაც ვერ გაიგე. ამსვარი ყავი დაგველია. გვეჭამა. გვეჭამა. აი ლექსი დაგვეკითხა. კარგია, კიდევ გაგეცინ გაგეღიმა და 100 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები. ახლა ქუთაისელი ვარ და ქუთაისელებს შევეხეი პატარა და თუ ვერ მივიგენ ლოგიკურად. ხო, ვაგზელ. ვერ მივიგე და იგი და რაც უფრო. კარგი, მოსაწონი უნდა ვაკეთოთ. 3 2 1 ხო, ეგ დაგეთ რომ მოვდიოდი, ხელფასი დაგირიცხეს რაღაცა პატარა და სიჩქარიზე მე თქვი მარშრუტკი წავალთქვა და ამ ვაკვეხებ ამ ბანკომატში, ამას არ შედის ეს, რა ქვია იმას. ბარათი ბანკომატში და დავხედე და თურმე სხვა ყოფილა და ისე ქალის და კაცის ურთიერთობაში, მასე თუ იქნება, მაგ არი იქნება. სადაც საჭირო არა. ხო,
ახლა ქუთაისელებზე პარლამენტი აქ ქუთაისში გადაიტანეს პარლამენტი და რატო გადაიტანაო პრეზიდენტმა პარლამენტიო ქუთაისში მანდამაცო და რატო და ეს რო წამოხიკაო აქეთო ქუთაისელიო იუმორისტებიო 15 კაციო იქ წეიყვანაო ისო 150 პარლამენტარიო და უბრალოდ კურსი იყო 1-10 მაშინ და იმითო წამევიდნენ ამდენ არის იმე ვანიგა არის წლება კი მივა ხო და სხვა წეგეყვანაო სხვა წეგეყვანაო ეს რა ქვია იმას მილიციელები მაგი კურსი იყო ძალიან ბევრი 1-10 თან იყო და მაგით აღარ წეიყვანეს ამ გაზეცინება და აღარ წეიყვანეს აი ეს უკვე გემები ეს ზეცინება და ისე იმას რო ითახავს იმას ახლავს ეს ჩემთან არა იგიო თქვენ გაგიგორჩოთ ღერცმა ას წევები ეხება ზახში მომეცით ფული ანუ 200 ლარზე წვეთ აბა აბა განიშნა ეს აბა დარიცინება მაშინ გაიღო სეიფი და აპლოდისმენტები ამსახურებული 200 ლარი დიდი მადლობა სულ და თუ ახლა ჩართული ეს ვიგრო ყველას ჩემ მეგობრებს ჩემ ჯარის ამხანაგებს ვიცხობილ ამ 46 წლის განმავლობაში აქ განსაკუთრებით და 46 წლის განმავლობაში რამდენი ღამ ჯარში ვიცხობილ ამ 46 წლის განმავლობაში ჯარი არ ამდენი ცხოვრება ხოდა ვიცი ყოფილა ვინც სადაც ყოფილა ესე იგი ხო ისე უცებ გაც მოდი კაცო მოდი გევიდა მარშუტკა მოდი თქვენ გაგი მარშუტკას 100 ლარი და 100 ჩამოგიტან ქუთაისში აკაცო რო ვიცი და იქ დახტები ბიროში გეიღა გეიღა დიდი მადლობა აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბატონი გავაცილოთ მადლობა ხმის თქვენ გაგაცია თქვენ კარგად იყავით და ეს ისე ახალი გაიხარეთ კარგად იყავით